პავლე მოციქულისა წიგნი გალატელთა მიმართ, თავი მეექვსე. ძმანო, უკვე თუ ვინმე დაეპყრას კაცი რომელსამე ბრალსა, თქვენ სულიერთა მაგათ დაამტკიცენით ეგევითა რიგი სულით ამით მშვიდობისაითა. ეკძალე თავსა შენსა, ნუ უკვე შენცა განიცადო. ურთიერთთა სიმძიმე იტვირთეთ და ესწრეთ აღასრულეთ სჯული იგი ქრისტესი. რამე თუ უკვე თუ ვისმე ეგონოს, ვითარმედ არს რაიმე და იგი არა იყოს, თავსა თვისა აცდუნებს. არამედ საქმენით ვისნი გამოიცადენენ კაცად კაცადმან და მაშინ თავისა თვისისა ხოლო ქებაი აქუნდეს და არა მოყუსისა მიმართ. რამე თუ კაცად კაცადმან თვისი ტვირთი იტვირთოს, ხოლო ეზიარებოდნენ უმეცარი იგი სიტყვასა მასწავლელისასა ყოველსა შინაკეთილსა. ნუ ვცდებით, ღმერთი არა შეურაცხი ქმნების, რამე თუ რაიცა იგი სთესოს კაცმან იგიცა მოიმკოს. რამე თუ რომელმან სთესოს ხორცთა შინა თვისთა, ხორცთა მიერ თვისთა მოიმკოს ხრწნილებაი. ხოლო რომელმან სთესოს სულსა თვისა, სულისაგან თვისისა მოიმკოს ცხოვრებაი საუკუნოი. ხოლო კეთილისა საქმე ნუმცა გვეწყინების, რამე თუ თვისსა ჟამსა მოვიმკოთ, არა თუ მომეთგრდეთ. აწ უკვე ვიდრე ჟამი გაქუზღა, ვიქმოდით კეთილსა ყოველთა მიმართ, ხოლო უფრო ისად სახლეულთა მათ მიმართ სარწმუნოებისათა. აწ იხილეთ რაოდენი წიგნები მივწერე თქვენ და ხელითა ჩემითა, რომელთა იგი ჰნებავს პირშვენიერებაი ხორცითა იგინი გაიძულებენ თქვენ წინადაცვეთად. გარნა ხოლო რაითა ჯვარსა ქრისტეს არა შეუდგენ, რამე თუ არც აღა თვით იგი წინადაცვეთილნი სჯულსა იმარხვენ. არამედ ჰნებავს თქვენი წინადაცვეთაი, რაითა თქვენით ამით ხორცითა იქადოდენ. ხოლო ჩემდანო იყოფინ სიქადულ გარნა ჯვარითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისათვის სოფელი ჩემდა მოჯვარცმულ არს და მე სოფლისა. რამე თუ ქრისტე იესოს მიერ არცა წინადაცვეთელებაი რა შემძლებელ არს, არცა წინადაუცვეთელობაი, არამედ ახალი დაბადებული და რაოდენი წესს ამაზე დაეგნენ, მშვიდობაი მათთანაზე დადაწყალობაი და ისრაელსა ზედაღმთისასა. ამიედგან ჩრომასა ნუ ვინ შემამთხვევენ მე, რამე თუ საწერტილნი იგი უფლისა იესუისნი, ხორცთა შინა ჩემთა მიტვირთვან. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, სულისა თქვენისა თანა ძმანო. ამინ.